შეუძლებელი სანაძლეო. ერთად იმდენ რამეს გავაკეთებთ. აი ნახავ. აა! და სასაცილო ხარ. ყოველ შევაპარაკებოდი. ეი, ძალიან გზნობი არია. რამე ხო არ გეტკინა ჩემო ლამაზო ყვავილო? რამე ხო გეტკინა ჩემო ლამაზო ყვავილო? რა მოხდა? დინა ყოველთვის დამცინის. შენ ყოველთვის ასე იქცევი. თელ დღეს ყოველთან ატარებ. ჰო, სხვანაირად ცხოვრება არ შეგიძლია. მაგრამ შენ ასაკეთებ, შენ საყვირს და ფარს დაათრე. ეგ ერთი და იგივე არ არის. ჩემი საყვირი უფრო სახალისოა. ფარი ანათებს, დიახაც. თანაც ოდივეს გარეშე მშვენივად ცხოვრობდი. შენი ყვავილებისგან განსხვავებით. კარგი რა, მე ჩემძლე ყვავილების გარეშე ცხოვრობ. კარგი, კარგი, მორჩით. მოდი აბავცალოთ. წესები ასეთია. ერთი კვირის მანძილზე რისი და დიდი ქოსნიფტებს მიხედავენ. ვნახოთ მათ გარეშე როგორ გაძლებთ. ვინც უფრო დიდხანს გაძლებს, ის მოიგებს. როზემ თუ მოიგო, ბუშტებს მოგცემ. მე ნამცხვარს მოგცემ. დინამ თუ მოიგო, ხელვა მქონდა. გამარჯვებული ის იქნება, რომელიც არ წააგებს და ის წააგებს, რომელიც ვერ მოიგებს. ოო! ე, რა მაგარია! ნამდვილი სასწაული! შეჯიბრი დაიწყო. ერთი დღე ნიფტების გარეშე. ჰა, გამარჯობა პატარა ხეო. როგორ ხარ? აუ, ჩემი ყვავილი უფრო მეგობრულია. უი, ბუჩქო. აბა შე როგორ ხარ? ის გულივ როგორ ისე ჩუმეა. გამარჯობა. წესიერად ყვირილიც კი არ შემიძლია. რა მაგარი იქნებოდა საყვირის ჩაბერვა რო შემეძლოს. აბა როგორ უძლებ? შენი ნითები ძალიან გენატრება, ხო? ჩემების საერთოდ არ მენატრება. რა ნიმფთებზე ლაპარაკობ? რა უნდა მენატრებოდეს? როც არც ყვავილი მახსოვს, არც საყვირი, არც არაფერი. ძალიანაც კარგი. ასე გააგდელე. კარგი? შენც ასევე, დინა. გამიხარდა შენი ნახვა. მე ახლა ჩემი ყვავილი რას აკეთებს? ძილის წინ ზღაპრებს ყოველთვის ერთად ვკითხულობდით. ჩემ საყვირზე იავნანა თუ არ დაუკარი? ისე ვერ ვიძინებ. დღე მეორე, ნიფტების გარეშე. გამარჯობა. აბა დღეს როგორ ხართ? დღეს ძალიან დაცხა, არა? გამარჯობა. დინა, აქ რას აკეთებ? არაფერს. უბრალოდ აქვე ვიყავი და ჩემ თავს უთხარი. ვნახავ, ზიზი და დიდი რას აკეთებენ მეთქი. აა, ჰო, მეც ასევე. ეი, შეიძლება ჩემი საყვედი შევამოწმო? აუ, ჰო, და მეც დავხედავ თუ შეიძლება. აუ, ამი სატანა აღარ შემიძლია. აღარ მაინტერესებს ეს შტერული შეჯიბრი. ჩემი ყვავილი და მანათობელი საყვირი მინდა. მე კიდე ჩემი საყვედი და ფარი. გეგმა გჭირდება. რა? ჩვენი მისიაა, გამოქვაბულში შევიპაროთ და ჩვენი ნივთები წამოვიღოთ. ოღონდ ისე რომ არავინ დაგვინახოს. და მაგას როგორ ვიზამთ? მე პიცის კურიერივით ჩავიცვალ. რიზის და დიდის ისეთ პიცას მიუტან, რომელზეც უარს ვერ იტყვიან. ამასობაში, შენ ზემოდან ჩამოიპარები. სკივრს გახსნი და ჩვენ ნივთებს წამოიღებ. მაგარი გეგმა. არა, არა. რა? ცარიელია. არა, დამიბრუნე ყვავილი. ასევე პიცაც. ჩემი ჯადოს ნური ნივთები მჭირდება. ვო! მათ გარეშე ცხოვრება არ შეგვიძლია. როგორც ჩანს, ერთმანეთ ძალიან გავართ. ჰო, ჩვენი საყვარელი ნივთების გარეშე ცხოვრება არ შეგვიძლია. ერთ ერთ მოვენ მოიგო. არა.